თბილისის მეათე საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალი დასრულდა. დასკვნით საღამოს მუსიკალურად თბილისის მერიის ბიგ ბენდი აფორმებდა. ღონისძიებაზე თავის სტუდენტებმა, ფესტივალის მესვეურებმა, მოწვეულმა სტუმრებმა და ჟიურის წევრებმა მოიყარეს, რომლებმაც საზოგადოებას არაერთ ნომინაციაში გამარჯვებული კინონამუშევრები წარუდგინეს. მთლიანობა შეიძლება შევაფასოთ, რომ ძალიან კარგად ჩაიარა წლევანდელმა ფესტივალმა, იმიტომ რომ იყო ძალიან საინტერესო მასტერკლასები, იყო ძალიან მნიშვნელოვანი ვორკშოპი ოპერატორებისთვის, იყო ძალიან კარგი პროგრამა, რომელიც შედგებოდა 38 ფილმისგან, ეს იყო 19 ქვეყნის კინოსკოლებიდან გამოთხოვნილი ფილმებიდან შერჩეული პროგრამა და მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ წელს თავარი პრიზები წავიდა არგენტინაში, ჩინეთში, იტალიაში, გერმანიაში, სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი დიპლომი გადაეცა საქართველოს, როგორც საუკეთესო სცენარისთვის. გამარჯვებულები საუკეთესო მხატვრული, დოკუმენტური და ანიმაციური ფილმების ნომინაციებში გამოვლინდნენ, რომლებიც ფილმებმა მარწყვის დღეები, ბიზნესი და ტიმორის შოუ გაინაწილეს. ჟიურის სპეციალური პრიზით კი კინონამუშევარი ფანჯრები დაჯილდოვდა. დასკვნით საღამოზე ასევე მონაწილეებს დიპლომები იმ სპეციალობების მიხედვით გადაეცათ, რომლებიც მსოფლიო კინოსკოლებში ისწავლება. ფესტივალს საპატიო სტუმარი პოლონელი ოპერატორი იერჟი რუჯინსკი ჰყავდა, რომელმაც ქართველი სტუდენტებისთვის სამდღიანი ვორკშოპი ჩაატარა. ჟიური იყო ძალიან პროფესიონალური, ძალიან პროფესიული. აი, ბევრი რამის სწავლა შეიძლებოდა ის 4 დღეც კი მათთან ურთიერთობის, აი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ასევე მათი მასტერკლასები, რასაც თუ ვორკშოპები, რასაც ისინი ატარებდნენ, იყო ძალიან მნიშვნელოვანი. First of all, I'm delighted to be here. მოხარული ვარ, რომ ამ ფესტივალის ნაწილი ვიყავი. ფიქრობდი, საბოლოო არჩევანის გაკეთება და გამარჯვებულების გამოვლენა 38 ფილმიდან არ უნდა გამჭირვებოდა, თუმცა აღფრთოვანებული დავრჩი იმდენი კარგი კინონამუშევარი ვიხილეთ. მათ შორის ქართველი სტუდენტებისაც უნდა აღვნიშნო, რომ თქვენს ქვეყანას ნიჭიერი რეჟისორები ეზრდება. ეს ფესტივალი ნამდვილად სიურპრიზი იყო ჩემთვის, რადგან არაერთი ნიჭიერი სტუდენტის შემოქმედებას გავეცანი. მათ ნამდვილად მაღალი პროფესიონალიზმი გვაჩვენეს, ამიტომ გამარჯვებულების გამოვლენა და მთავარი პრიზების გადაცემა ძალიან გაგვიჭირდა. სელექციის შედეგად ფესტივალის პროგრამაში 19 ქვეყნის კინოსკოლის 38 ფილმი მოხვდა. მათ შორისაა ამერიკა, გერმანია, არგენტინა, იტალია, ჩინეთი და საფრანგეთი. გამარჯვებულის ტიტული საქართველოსაც ერგო. რეჟისორმა თედო დოლიძემ ჟიურის მოწონება ფსევდოდოკუმენტური ფილმით „დონორი“ დაიმსახურა. ჩვენც მნიშვნელოვანია ამ ფესტივალში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ თეატრალური უნივერსიტეტი დავამთავრე და მნიშვნელოვანია მოწვეული სტუმრების აზრი ჩემ ფილმთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალი ამირანი 1980-იან წლებში დაარსდა და იგი მოიაზრებოდა საბჭოთა კავშირის ერთ-ერთ ყველაზე თავისუფალ სივრცედ. 2007 წელს აღდგენილი ფესტივალი კი მრავალწლიანი ისტორიითა და განახლებული სახით კინოს განვითარებისა და მხარდაჭერის მსოფლიო პროცესში ჩაერთო.